საპატრიარქოს გვერდზე კაზინო არ გააკეთე ეს კაცო და იქ ირანელები დღე და ღამეები სანი ცეკვა თამაში არის წარმოედგინეთ ჩვენი უწმინდესი პატრიარქის გვერდზე ყველა დილით თუ საღამოს ცეკვა თამაში გაბრუებული ახალგაზრდობა აქით კაზინო აქით ბორდელი სიწმინდე ახლა წარმოედგინეთ თქვენ იერუსალიმში მაცხოვრის ტაძართან ეგეთი რამე რომ რაღაცეები გაკეთებული ყო ვინმე მეჩეთთან რომ გააკეთოს ეგეთი რამე ხო თავს აცლიან ახლა მეჩეთთან რომ რაღაცა სტრიპტის ბარი გააკეთო ვიღაცა აზერბაიჯანში მაგალითად ახლა მე რო ლაპარაკო კაცო ეგ ხალხი თავისთვის იბძვი ჩვენ ჩვენთვის უნდა ვიბძოთ 12 საათზე ახლა ჩვენთან რო იციან ღრევება 12 საათზე ქორწილები რო იმართება 12 საათზე ყველა ქორწილი მთავრდება სასმელს ქორწილში არავინ არასვამს იმიტომ რომ თავისი ჯულის თანახმად, ესე იგი ეს აგზალულია. ჩვენთან ბოდიშ და მეძავეობა სოდომა დაისადგურა. ეხლა გაია გამოიარეთ, მაინც ეხლა რუსთავოზე რო გაიგო შეგეშინდება, კაც უკვე ისეთი. ეხლა მე მესმის რაღაცა მოდის ტენდენციები, მაგრამ ესე ჩახთილი და გახთილი ზოგჯერ გონია, ქობულეთის პლიაჟზე ვარ, რუსთავოზე რო გავივლი. ეხლა გასაგებია რაღაც